მშვიდობის დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. მადლობა რომ გვისმენთ, უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო, მადლობა რომ ჩვენთან მიგობრობთ და გიყვართ ჩვენი ქართული ჭეშმარიტად დარდიმანდული ქალაქური ტალღა არ დაიდარდო. სულ წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის წუმარი, სხვათა შორის ეს ბოლო თვეებია საკმაოდ ხშირად, როცა მეკითხებიან როგორ ვარ, პასუხობ რომ არ ამიშავს კარგად. დღეს გვესტუმრა გადაცემაში თორღვა. მოგესალმები, თორღვა პირდაპირ ეთერში ვართ. უნიჭიერესი ქუჩის მუსიკოსი, ასე ვიტყოდი მე და ყოველთვის მიხარია შენი სტუმრობა, თუმცა დღეს რომ გიტარის გარეშე დაგინახე მე აქ, ცოტა მეწყინა. ხო, კონდა მიზეზები. ხო, გიტარი მივესალმები, მოგესალმები შენ. და როგორ ხარ? არა, მიშავს კარგად, არა, ეხლა კარგად ვარ. ეხლა კარგად ხარ, ხო? რაღაცა წინა სტუმრობისას მე მგონი სხვა. აი ესეთი პოზიტიური ნამდვილად არიყავი და დღეს რაღაცა უფრო მეტად გიხარია. ალბათ ის ყველაფერი მაინც დაკავშირებული იყო ისევ და ისევ ამ პანდემიასთან, თუ არა? ცოტა ახლოს ვისაუბროთ. მე მეტნაკლებად ყველაფერთან, რაც დანაც შეიძლება უკავშირდებოდეს ადამიანის ხასიათის ცვალებადობა, განსაკუთრებით 24 წლის ასაკში, იქ სიყვარული, იქ იმედგაცრუება, იქ გულის თქმა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას დაბატებული პანდემია, უმუშევრობა, იმ საქმის კეთება, რომელიც ძალიან არ იყვარს, თუმცა გჭირდება და ასე შემდეგ. გასაგებია, თუმცა მაინც მუშაობ, როგორც გავარკვეთ ეთერში. ანუ მუშაობ, ვცდილობ ვიმუშაო, მაგრამ ზარმაცი ვარ და მეზარება. გეზარება. სიმღერებს წერა არ გვეზარება, რაც თავარია. ეს არ გვეზარება, ეგ არის, არ მეზარება არასდროს. ესე იგი, ჩვენ დღეს მოვისმენთ ჩვენს ახალ სიმღერას, ძალიან მიხარია რომ იაქტიურე. სულ რაღაც რამოდენიმე თვის წინ იყავი ჩვენი სტუმარი და უკვე დღეს გვაქვს ახალი სიმღერა, რომელსაც დავაპრემიერებთ. თან ისეთი პოზიტიურია, თუმცა ტექსტი მაინც ებდიანია. ну майнц ვერ გავეკეთეთ ბოლომდე. Save that for ბოლომდე. ალბათ ამ სიმღერით ვამთავრებ. უბრალოდ კიდე მაქვს რაღაც სიმღერები, რაც უნდა ჩავწერო და დევსის. წინაზეც თქვი არ მახსოვს მე რომ კომპლექსავით ვარ რა, სიმღერები მაქვს შეწყობილი კომპლექსებით და უნდა ჩავავიღო ნენელა გაუშვარი. ანუ ესე იგი შენ ფაქტიურად ეს სიმღერები გააქვს და სწორედ იმ სიმღერებზე მუშაობ, რომელიც დაწერე წლების წინ და ეხლა ახალი არ იქმნება. არა, წლების წინ არ დამიწერია. სიმართლე რომ გითხრა, ეხლა ის პრემიერეც არის ერთ-ერთი ბოლოა, ანუ ერთ-ერთი ყველაზე ახალია, რაც დავწერე. და მაქს სიმღერები, რომელიც გადადებული მქონდა და წინაზე ჩვენ რა ქვია, როგორც იტყვიან კულისებში ჩვენ მოვისმინეთ კიდე, მე შემოსვლებით რაღაც. კი, კი. ხო, აი მათი დაწერა, ანუ ჩაწერაც მინდა და მე უკვე დავიწყებ ახალ ტალღას, თორე ახალ სიმღერებს უნდა მუშაო. ანუ ეს პერიოდულად და ალბომი ვითმინდა რა, ეს დეპრესიული რაღაცები დარჩა და დეპრესიული ალბომი. ამის მერე ცოტა და შემდეგი ალბომი პოზიტიური. ეს თომრობაზე და თქვი ცოტა მორალისტური ჟანრის რაღაცები მოვიდა ჩემთან და რაღაც მაინც ის არის რა თქმა უნდა. პატრიოტიზმს ვერ გავექეცი რა, ჩემი გრძელი თმის და მეორე თან მე როგორც ვიცი შენ საკუთ საინტერესო პროექტზე ისაუბრე ჩვენთან სტუმრობისას, რომლის განხორციელებასაც აპირებ იმიგრანტებისთვის, ხო მასე ხო არა მარტო იმიგრანტებისთვის, იმათვის ვისაც ქართული ხელოვნება უყვარს და ქართული კულტურა უყვარს, აი იმიგრანტებაზე ყოველთვის ეკუთვნება მახმენდება და აქ ის მომენტიც რო მათც უნდა შეინახონ საქართველოს და ჩვენც უნდა შევინახოთ რა. კარგი, ახლა მე მინდა და ეს კონკურსი რომელიც მოიგე და გამარჯვე ქუჩის მუსიკოსი თორღვა. აი ეს პერიოდი რომ გავიხსენოთ. კუჩის მუსიკის კონკურსზე გამარჯვება. პირდაპირ რო გითხრათ რო გავიმარჯვე, ზღანს ვამბობდი, მაშინვე დავასახელებდი მინიმუმ 10 ადამიანს, რომელიც კუჩაში ჩემზე ძალიან მაგრად მოღერდნენ, ძალიან მაგარი სიმღერებს წერდნენ, თუმცა ესე მოხდა. ეხლა უარს ხო არ ვიტყოდი რომ გავიმარჯვე და მონაწილეებშიც იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც აუცილებლად ჩემზე წინ დავაყოლდებ ვოკალური შესაძლებლობებით თუ თამაკი და აბა მაშინ როგორ ფიქრობ რატო გაიმარჯვა თორღვამ, რატო დაიმსახურა ესეთი მოწონება? ვთქვით ალბათ თითოეულ იმ ადამიანს უნდა ვკითხოს ის წალობითაც გავიმარჯვე, თუმცა ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა და ვერ წამოვიდა მეტი პოპულარობა, მეტი ინტერესი და სხვათა შორის როცა ესეთ სიტუაციაში ვარდები
და მე გასულები გიწევს, სიმღერა გიწევს, ჭყალებში ვთქვა ივენთები. ხო, ეს პოპულარულობა მოდი ასე ვთქვა. ცოტა ისეთი მომენტია, мотиваციას გიკარგავს და თითქოს ერთ ადგილზე რჩები. რატო, რატო, იცი რა, ძალიან დიდი ნაწილი. აქვია ამას სიმართლე რომ გითხრა, თავში ავარნილობა და რაღაც ეგ მომენტი რა. ანუ არის ის, რომ გასაერთ გონია შინაგანად რომ რაღაცას მართლა მიაღწია და რაღაცას მართლა წარმოადგენ. მაშინ როდესაც არაფერი არ გაკეთებია და ყველაფერი წინ გაქვს. დედა რა თავმდაბალი ადამიანი ვიცი. თავმდაბალი რა დაბალიც არ ვარ ხოლმე ხარ. ანუ შენ როგორ გავიგოთ ახლა ეს ყველაფერი, ანუ პოპულარულობისთვის არ აკეთებ ამ ყველაფერს და არც მოგწონს პოპულარულობა? როგორ არ მომწონს, არ უნდა ადამიანებს რომელიც იტყვის რომ პოპულარულობა არ უნდა. თუმცა ეს ყველაფერი არ კეთდება იმიტომ რომ იყო პოპულარული, ბროთ ეს არის ის რა ჩვენია. ეს პოპულარული კეთდებოთ საკუთარი თავისთვის და იმისთვის რომ საკუთარ რეალურად საკუთარ თავთან ასპარეზია რა. არ მიყვარს ხოლმე შეიძლება გამიგია რა აი მუსიკოსები ის არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო. აი შენ ამაზე უკეთესი ხარ და ის იმაზე უკეთესია და რაღაც ესეთი რაღაც. ანუ რეალურად საკუთარ თავს უნდა აჯობა ყოველთვის, როცა რაღაცს აკეთებ რა და ანუ ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე თუ საკუთარი თავი არ ყავს, ვფიქრობ შეუძლებელია ვინმეს რამე დაუმტკიცო, ან საერთოდ რატო უნდა უმტკიცო ვინმეს. ანუ ჩემი გრძნობებია და ხელოვნება არის ყველაზე გულწრფელი მგონი და არ არის საჭირო იქ წინაზედაც ვამბობდი როგორ შეიძლება ერთ ეგევე ღმერთი გვწამდეთ და იმის გამო გვესხებოდეს ერთმანეთი რომ ვის მეტნაკლებად წავს ან ვის როგორ წავს ხაი იცამე შენ როგორ ფიქრობ ყავს კონკურენტი აი იმ ასე ვთქვათ ჟანრში სადაც შენ ხარ იმ სიმღერებში რომელსაც შენ ქმნი მე მყავს მეგობრები ამ ჟანრში ვისთან ერთადაც ამას ვაკეთებ მთელი გული და სულით როგორც ესეთი კონკურენცია არ მსავს სფეროში და ვფიქრობ რომ აი ჩემ სფეროში სადაც მე ვარ ანუ მე ხო არ ვეჯიბრები ვინმეს კონკრეტული ერთი სიმღერის ვოკალურ შესაძლებლობებს რამდენად გამოვამბლინთ ერთ სიმღერაში და აი დავუშვათ 10 ადამიანი მღეროდეთ ერთსა და იმავე სიმღერას და ვინ უკეთ იმღერებს ხო ანუ მე ვამბობ რომ არც ვოკალისტად არ ვარ გივარდი და დიდად არც მუსიკოსად გრძნობებია ჩემი და მორჩა და ამაში ზუსტად ვიცი რომ ჩემპიონი ვარ ანუ რაც ჩემია ჩემია და მორჩა თორე ხა რომ მითხრას ვინმე რომ აი ჩემი სიმღერა არის და მოდი იმღერე თუ ჩემამდე ვერ მოვიდა ვერ შევასრულე. იცი ამ მე როგორც ვიცი შენ ანუ პანდემიამდე რესტორანში მუშაობდი ხომ ასე ანუ ძირთად როგორც ყველა ხელოვანი ადამიანი რესტორანი არის ის სამსახური რითიც გაიტან თავს და აი რესტორანში მარტო შენი პროგრამა იყო წარმოდგენილი თუ შენ სხვადასხვა სიმღერა ეხლა რო ჩამოვარ და საუბარი ანუ სხვების სიმღერებზე ანუ ასრულებდი თორე თუ მარტო შენი პროგრამით შემოიფარგლებდი. ანუ რესტორანში უმუშაობდით ბენდი რომელიც ასრულებდა კონკრეტულ რეპერტუარს. ხო ჩვენ იმდენი სიმღერა არ ქონდა რომ სრული პროგრამა შეგვეოსო გამომდინარე აქედან მთელი ბენდი შევოდით, ვარჩევდით სიმღერას, რომელიც ყოველთვის მისაღები იყო, მოგწონდა და ვასრულებდით სხვადასხვა. და შენი რეპერტუარი ცრულდებოდა ხო ამ ყველაფერთან ერთად? ხო, შორის იყო ხოლმე ისეთი მომენტები, რაც დამუშავებული არ ქონდა და ადრე ქუჩაში მღეროდით იმ სიმღერებსაც შეიძლება ხოლმე და რატომაც ისე იყო რომ დაინტერესება წამოვიდა. ხოლმე ის არა სტუდიური ჩანაწერები არ იყო მაინც მოწონა. აი ქუჩაში რამდენი ხანი მღეროდი? ქუჩაში ალბათ 2 წელი, დღესაც დიდი სიამოვნებით რა. მღერი? ყოველდღურად არა თორე. დღესაც ვიყავი, არა, იმ დღესაც ვიყავი გასული მარჯანიშვილზე ბიჭები უკრავდნენ. კი, ვნახე Facebook-ზე სურათი. ის იყო ხქია. დავაგვიანე. დავაგვიანე. კი, ყოველ დავშდა თორე სიამოვნებით ვიმღერალი რა. თუ სამი სიმღერა მომინდება აუცილებლად ვიმღერებ და ყოველთვის ყველაზე თავისუფალი და თბილი სივრცე არის ქუჩა. ქუჩა. სიმღერაში აუცილებლად. კარგი, მოდი ახლა ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც ახლა გავაჟღერებ, არამიშოვს კარგად. მე როგორც ვიცი, ატვირთვისთანავე ამ სიმღერებს ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. ჩვენ ეთერს მიყვა იმაზეც კი ვსაუბრობდით, რომ ის სიმღერა, რომელსაც დღეს გვესტუმრე, ნახოთ ახლა რამდენად აჯობებს ამ სიმღერას და ძირითადად როგორ ფიქრობ შენი მსმენელი, ანუ რომელ სიმღერასთან ასოცირდება შენი რეპერტუარიდან ყველაზე მეტად გამორჩეულად რომელი სიმღერა უყვართ? გამორჩეულად ახლა ბოლო პერიოდში წარმოვიდა ეს არამიშოვს კარგად. მანამდე რაც იყო, იყო ირაკლი ბერძენიშვილის ლურჯი ვაშლი, რომელსაც გასრულებდი და მეორე იყო გივი საუბრი წინა გადაცემაში ლექსის ავტორი ნაგლად დარვიცი, ტანგოს მელოდიაზე აწყობული.
გრძნობა ტრაგიკულად მოკვდა და მთელი დეპრესიები და სიკვდილები რო იყო ჩადებული, აი გიყო რაღაცა ისეთი, მან მიხვდა, მან მიხვდა რომ აი ინტერნეტ ბევრი ადამიანს ჭირდა ის რაღაცას მე მომენტში გრძნობდი, რომ ჩვენთან სიყვარული ცოტა რთულად ხდება. კი, ჩვენთან, ну ეხა მსოფლიოში რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ ჩვენთან კი აშკარად. რა ვიცი, მე მგონი გავცივდით და ვარუთილები სამწუხარო და ვენდრო გავცივდითო და ადრე უფრო სხვა სიტყვა სიყვარული იყო, მე ვერ დავეთახმები ადამიანს, იმიტომ რომ იმ დროს დღეს გადარბენებზე ვარ და დრო აღარ გჩება მაგ სიყვარულის დღეს გადარბენა Facebook-ი, Messenger-ი, შეიძლება ადამიანები ერთად იყვნენ და მაინც რაღაცა კარგი აი გარაც ხო Facebook-ი, Messenger-ი, მე საწნაულებ ვარ, ფერი არ მაქვს გავსი სოციალურ გამოგიდო გამოყენება თქვი მაყოს საფანალურად უნდა ვთქვა, არა გამოყენება თქვი შენ ვარ, არა თუმცა მარტო კომენტარებით და სტატუსებით არ უნდა ვეფერებოდეთ ერთმანეთს, ხო ალბათ დამეთახმები ძალიან ისეთი ცოტა ირონიული დამოკიდებულება მაქვს ხოლმე რა. ვაიმე როგორ მიყვარხარ და მომენატრე მაშინ, როდესაც ჩემი სახლის წინ მთელი თვის განმავლობაში ალბათ 10-ჯერ ან 15-ჯერ გაიარა ადამიანი. ხო, აიტება კი. მეც Facebook-ი მისალმება მოფერება ჩემი. მან არის ის კეთილი ტყუილების. ისა ქსიამოვნებს ეს კომენტარები, მაგრამ ალბათ ხვდებით კიდეც რა, რომელი კომენტარია გულიდან წამოს. შენ რამდენად ხშირად ატარებ ხოლმე დროს Facebook-ზე? აუ მე ნეოთ ხშირად ვატარებ ხოლმე ამ ბოლო დროს Facebook-ზე, რომ გამეცილი აღარ მაქვს სკროლვაში ვატარებ. რავი ძალიან შევეჩვია და არ მომწონს რაღაცა თომე გამბო. ახალ სიმღერას დავაპრემიერებ და ფაქტიურად ეხა სიმღერის ახალწოდებიდან გამომდინარე ზამთარს, ხო? რაღაცა ზამთარს ვაცილებთ, ხო? ამ სიმღერით. მოდი აი ისტორია მოგვიყავი ამ სიმღერის. ყველაფერს ალბათ მაგისას რა. ხო და დეპრესიასაც ვაცილებთ, ხო? როგორ ვთქვი? ხო, რა ვიცი, ვცდილობთ. თუ როგორ არის? რეალურად მან სიმღერა ისია, რომ თითქოს თხოვნა იმის, რომ არ დააგვიანოს, სანამ ჩემშიც გაზაფხული მოსულა, მანამდე მოვიდეს. მე გაზაფხული თუ მომა, მე თითქოს ვიგრძნობ და აღარ შემცივდება ვიღაც ის. გასაგებია, როდის დაიწერა, ეძღნება თუ არა ვინმე ეს? ეს სიმღერა ცოტა ხნის წინ დაიწერა, არა დიდი ხანი, ალბათ ერთი თვის წინ დაიწერა აკუსტიკური ვერსია. და ძალიან მალევე, ესე იგი, სტუდიაში იმუშავე ამ სიმღერაზე. ხო და ძალიან მალევე იმუშავე, გამომნარი იქნება, რომ არ მინდოდა მანამდე ყოფილიყო, სანამ სამთარი წავიდოდა. მაინც შეთია ეხება თემატიკას. აჰა. არ მინდოდა რომ სამთარი წასულიყო და მე ჩამეწერა და მოვას წარი. არა, ახალი სიმღერებიც მალე იქნება სიმღერაზე. კარგი, მოდი ახალ სიმღერებზეც ვისაუბროთ. ჩვენ თქვი ეთერს მიყვარო, დუეტიც არის დაგეგმილი, ხო? რაღაც ალბომის სახით გინდა მოკლედ აი. გეგმავთ, ხო? ანუ რეალურად ჩემ შემთხვევაში ალბომი ვერ გამოვა, მე მგონი, იმიტომ რომ ყველაფერს სხვადასხვა ჟანრის წერ რაღაცა თომ ესე გამომდის, რომ ერთ კონკრეტულ მიმართულებას ვერ მაგარჩევ. ანუ ეს ახალი სიმღერა, ეს ახალი სიმღერა რა ჟანრში არის წარმოდგენილი? აუ არ ვიცი, რა ვიმ სვენელმა გადაწყვიტონ. ამას როკის ელემენტებიც აქვს. კარგი, დუეტს ვისთან გეგმავთ? ო, დუეტს გეგმავთ ჩემო ახლო ეს მეგობართან, ძმაკაცთან, თანამოსახლესთან, უკვე და რა ვიცი, ჩემ ძმადნაფიცთან. ალექსანდრე სამხარაძესთან, რომელიც ძალიან კარგად წერს, ძალიან კარგად წერს, ანუ მისი დაწერილი მუსიკა იქნება თუ შენი? ეს იქნება ჩვენი ერთობლივი მუსიკა. აა, ერთობლივი მუსიკა და ტექსტი. ანუ როგორ მოხდა, იცი? აქ ვიმღერე მე ჩემებული წვიმა წინა გადაცემაში. და ახლობებით მსგავს სტილში, ისე რომ საერთოდ არ ვიცოდი, ქონდა რაღაც დაწერილი, თუმცა მანამდე სანამ მე ამას დავწერდი. ხო. ისე მოხდა, რომ ჩვეულებრივად როგორ ხდება, მღეროდი, ჩემს კაფის ამყვა რაღაცას და ცოტა ცდომილებები იყო აკორდებში და მელოდიაში და გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა დუეტი გაგვეკეთებინა. იქნება თქვენი ერთობლივი მალე, ესე იგი, ხო? თან ჩემი გულისკაცია რა, ესეთია, ჩემებურია, ჩემიანია. ხო, რაღაც შენ აღნიშნე კიდევ, რომ სელებრიტებთან ნაკლებად უფრო გირჩევნია? მირჩევნია რა. ანუ ლავი მე ვცდილობ ვახსენო სელებრიტებს თავისი მიზნები და მდრეკილებები. ყავსი მე გამორჩეული ისეთი მუსიკოსი, ვინც შეგვიძლია დავასახოთ. ნუ არა მარტო ქართველი, პრინცესა შეგვიძლია საქართველოს ფარგლებს მიიღმაც. ჩარკვიანი ძალიან წესე ცოცხლებს ეთ
ცოცხლებს ხება. აუროთ რა. სეფაშვილი მიყვარს აქედან ვანწუხარი მას გამოთქვა ბატონ თემურციკლავის ამ პოზე. აჰა. მიყვარდა ეგ კაცი. ქართული სულის ზეიმი იყო რო უსმენდი ხოლმე. ხო. და საქართველოს ფარგლებს თუ გავცდებით? საქართველოს ფარგლებს თუ გავცდებით? აა, ესე ვერ გიწმენდი თაც ძველი კლასიკური როკი მიყვარს თანამედროვეობაში რა ვითხრდები. და ალბათ ეს სიყვარული ცოტა აისახება შენს რეპერტუარზე და შენ სიმღერებს. Ну, მაგდენად განათლებას ამწყარო და რა მაგრო აუსახო და რაღაცა სტილს გავყვე, მაგრამ ალბათ ხო ხუში მექება და მე რაღაცა. კარგი, სანამ შენი ახალი სიმღერის თემას დაუბრუნდებით, ეხლა მითხარი რამდენად რთულია ამ პანდემიიდან გამომდინარე, რომ შენ საქმეს ვერ ემსახურები იგივე რესტორნის თემაში, მე როგორც ვიცი სხვა სფეროში მუშაობ, ასე ვთქვა. რეკლამაში რომ არ ჩაგვეთვალოს არ დავასახელებ. აა, ხო და ყველაფერი მეზარება რაც მუსიკას არ ეხება. ანუ ესე იგი, შენ ყოველდღურად რესტორანში რომ მუშაობდი, არ გეზარებოდა? არა, გვიანებდი. ანუ ხალისობდი, ბენდთან მუშაობა, რა ერთ როგორც ოჯახში რაღაცა ისეთი ძალიან მხიარულ ოჯახში ყოფნა, ისე იყო ჩემთვის სამსახურში ყოფნა. ეს ახალი სამსახური თავისთავად. შენი არ არის. სამსახური ხო, რა ვიცი, ჩემი არ იქ ისეთი ადამიანები არის, არავისთვის არ არის ეგ სამსახური რეალურად, ეს არის გამომდინარე მდგომარეობიდან. თავის გატანა. ხო, თორე, ანუ იქ ბიჭებს არეულები ბარმენები მუსიკო და ყველა იყვართ შეკრებილი, რა ვიცი. შეგვინახე ცოტა ხანი, შეგვიფარეს. იმედია მალე გაიხსნა და დაუბრუნდებით ყველა ჩვენ შეკრებას. და რომ სტუდიაში დამზადა ეს ახალი სიმღერა, რომელსაც მოვისმენთ. ეს იყო ზუ სტუდიო ბატონის ზაზაგოჩიტაშვილი. უმაგრესი ადამიანი, რა ვიცი, თავისი საქმის ლომი. უსაყვარლესი ადამიანია, კი ბატონო, მოვიკითხავ მეც. ძალიან მიყვარს და ძალიან შემოყვარა, თავიავცი. ანუ ეს იყო რიგით პირველი თანამშრომლობა ამ სტუდიასთან. სტუდიასთან პირველია და ვაპირებ რო გავაგრძელოთ თანამშრომლობა, ძალიან ყოფილი და ურჩირავი. ძალიან კარგი. შენ ასევე Facebook-ზე დაწერე, რომ ეს არის საჩუქარი, ხო? ოჰო. სოდნიალ. მე ყველაფერი ვიცი და ვისგან ჩიტებს ამბები მოვაქვს, ხო? ანუ მეგობრისგან მოხდა, რომ ერთ-ერთ ლაივ ჩარტვაზე ჩემ მეგობართან, ჩემ ბენდის წევრთან, ჩემ რაკაცთან პირდაპირ ვთქვა, სუფრა პატარა სავდით, ცოტა ვხეროდით და ლაივის დროს კითხულობ შენ მეგობარი, რომ უცნობმა ადამიანმა ჩუქა სიმღერის ჩაწერა თორღვას ზაზა სტუდიაში. ანუ აა, სწორედ აქედან დაიწყო თქვენი თანამშრომლობა. ცოტა შოკი მივიღე მეთქი, აა, რა ხდება? და მაგარია. როგორ, ანუ მეძებდი სტუდიებს მანამდე და არ ვიცოდი სად როგორია და ზაზას მსმენოდა. აპირებდი კიდეც ისე, რა ის საჩუქარი გამოვიდა. აი ეს საჩუქარი გამოვიდა მაგრამ ზე სტუდიაში. აა, დღემდე არის, ცი ვითომ. რა ვიცი, ესე მითხრა და გამოჩდებიო, რომ ჩავწერო სიმღერასო. რომ ჩაწერო. ნუ, ეხლა ვინ არის პრინციპში რა? Ну, საკონცერტ კეთილი ადამიანია. რომელმაც ეს გაგახარა და მუსიკოსისთვის მე ვფიქრობ ყველაზე დიდი საჩუქარია, როცა ჩუქნია სიმღერის ჩაწერას, ხო? ზაზა გოჩიტაშვილი კიდევ ერთხელ მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით. რა ხდება ბაქ? წარმატებები თორღვაო, წარმატებები ბრატ თორნიკე ლეკაშვილი წეს. ძმიშვილო გამოფხიზლდიო, გამოფხიზლდა. აბა როგორი ყავა იყო ახლა თქვი? შვენიერი, შვენიერი. თაკო, ძალიან მიყვარხარ ნინი ბაკურაძე, მადლობა. მეც ასევე ძალიან მიყვარხართ და თაკო, ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა, მადლობა რომ გვიყურებთ, მადლობა რომ გვისმენთ და გიყვართ თორღვას და შემოქმედება. ლონდონიდანაც კი გიყურებთო, მადლობა. ჰელო. მოკლედ, ახლა რა მაინტერესებს საომავლო გეგმებზე, კიდე ორი ოდე სიტყვით, თუ არის ეს რამე რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ ახლა პირდაპირ ეთერში, თუ არა და გავაჟღეროთ ახალი სიმღერა. საომავლო გეგმებს რაც შეეხება,
გაუცილებლად უნდა მიიხედო სამ საქმეს პროექტი ფესვები. აკეთოთ რეალურად ახლა ჩემი სიმღერების გამოტანასაც და მუშაობასაც ერთ-ერთი ყველაზე ისეთ კატალიზატორის მომენტი ეს პროექტია რა, რის გამოთაც მინდა რომ წამოწიო წინ და ის კარგი საქმე გამოვიდეს რა. უფრო ყველა ადამიანს აქვს თავისი რაღაც მოვალეობები, რომლებიც უნდა გააკეთოს, თუ ღმერთს რა რაღაცის ნიჭი მოგცა და გაქვს არის ის მომენტი, რომ ისევ იმ საქმეს უნდა მოხმარდეს, რაც კეთილ სინდისიერად იქნება და რაც უკეთესობისკენ წაწევს ალბათ თუნდაც ერს და თუნდაც ადამიანს. ბერს მე ვერ შეხები აქეთ მოცონცთვის შემსრულებისთვის მადლობელი ვიქნები ძალიან. და ახალი სიმღერის სატელევიზიო პრემიერას რამდენად ველოდოთ? არ ვიცი. მართლა არ ვიცი. რავი, ტელევიზიებთან არ მაქვს დიდი კავშირი. აი, ტელევიზიასთან მაქვს კავშირი, მაგრამ ჩვენ ცოტა ვიჩხუბეთ და არ დავასახელებ ხა ტელევიზიას, ცოტა ვიჩხუბეთ. ესეთები ძიცი, ანუ ჩხუბი. ხო, ანუ ვიცი და ფათაშორს ნუ ეხა იქ ხუმრობით, მაგრამ ცოტა გული მწყდება ხოლმე, როცა საუბრობთ რაღაცის ხარისხზე. და საუბრობთ იმაზე, რომ უნდა გაკეთდეს კარგი საქმე. და ამ დროს ბევრი ტელევიზია ძალიან საქართველოში დროს უთმობს პირდაპირ მნიშვნელობით აბსურდულ თემებს და ხალხის საქილიკო საქმეს აკეთებს, რომ აი ოღონდ პიარი იყოს და ვიღაცას დაცინოს. მოდი რა ეს დრო ცოტა სხვა მიმართულებით გამოვიყენოთ და ბევრი ნიჭიერი ადამიანია საქართველოში, ძალიან ბევრი ისეთი საქმე კეთდება, რომელიც ძალიან დაფარული ხდება და იმას უფრო მეტად ჭირდება პიარი, ვიდრე ვიღაცის. და გარდა ამ საინტერესო თემებისა, მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი მომღერალიც არის. ცოტა გაუპრასდი მაგრამ. ვინც ხო შეგატყე. არა, ბევრი მომღერალიც არის, რომლის სიმღერებიც ასე ვთქვათ, არ ჟღერს, ხო? ამასთან დაკავშირებით რა სიტყვი? თუ შენ პირადად მსგავსი შეხება არ თქვი რა, ანუ იქrowData ჩვენ საკუთარ საქმეს აკეთე. ბოლომდე უნდა იბრძოლო და გამოვა ყველაფერი. ნუ მე ამას გვიან მივხვდი და იმედი მაქვს რომ ბოლომდე მივხვდი და ზუსტად მაგაზე ვარ ორიენტირებული რომ არავინ არ მომკიდებს ხელს და არ წამიყვანს და არ მეტყვის რომ იცი რა მოდი შენ ეხა დაგსვალ მე სტუდიაში, შენ წერე და მე აქვარ, აბა შენ იცი შენ საქმეს მიხედე ეხა. გაჭიროება სულ იყო რატომ რაღაც და სულ ჭირდა რაღაცეები. ხა რა უქნათ, პოსტსაბ ჩოტა ქვეყანა ვარ და ჯერ ვერ დავდექი ფეხზე და ხა ხალხს როცა შეა ხელოვანი ადამიანი კი ხარ, გასაგებია, მაგრამ ვიცით ისედაც როგორც უნდა იყოს, ცოტა შენც უნდა ამოძრავდეთ. თუ ამოძრავდებიან ადამიანები, კარგი იქნება და ყველა თავის საქმეს მოიხედავს. ხელშეწყობა რო აკლია ფაქტია და იმედია იქნება ხელშეწყობა. დაფასება ხელშეწყობა. ხო რა, და პირველი ასეც ვამბობდა, წეგანაც ვამბობდი, ძალიან წდება გული, როდესაც ბოდიში ამ სიტუაციიდან ნაგავს აშუქებენ და მართლა ხელოვანი ადამიანები გვერდზე რჩებათ რა. ძალიან მსხვენია, როდესაც უყურებ ადამიანს, იბძვის წერს, ძალიან მაგარი მუსიკოსია. მე ხო არ ვამბობ, რომ მე ვარ კარგი მუსიკოსი, პირიქით იმას ვამბობ, რომ არც განათლება არ მაქვს, არც მხელა ხარისხს არ უდებ, რომ აი მე და მე ჩემსაც ვაკეთებ რა. მაგრამ მე რო წინ წამოვიწიე და თუნდაც ის ადამიანებიც ახლა მე ვსაუბრობ და ნიჭიერები არიან ისინი ვერ წამოიწიებენ, ხო? შეიძლება ჩემი დანაშაულიც არის, მაგრამ უფრო მეტად რაღაცებს არის მისაცერ უყურდება რა. მეტი დრო დაუთმონ, აი ჩემი თხოვნა იქნება, რომ მეტი დრო დაუთმონ ამ ნიჭიერ ადამიანებს რა. ის ხდება საბოლოო ჯამში ამ ნიჭიერ ადამიანებს ისიც არ უნდა თხოვ, მე ტელევიზიებთან მივიდნენ, იმიტომ რომ იმ ტელევიზიაში წინა გადაცემაში ვიღაცა გააქილიკეს ძალიან და შიშის მომენტიც უჩდება ადამიანს, რომ იქნებ მეც რაღაცა ესე არის ტელეშოუში იყო კიდე ესე რა. არ მიყვარს ადგილი ფარსები სიმართლით. გასაგებია ყველაფერი. მადლობა გულწრფელობისთვის. მაპატიეთ, ცოტა აგრესიული გავხდი, მაგრამ ეს ისეთ საკითხია ჩემთვის, რომ მართლა ძალიან წდება გული რა. მე ვაფასებ ნიჭიერ ადამიანებს და ვაფასებ გულწრფელობას. და მართლაც მე ვფიქრობ, საქართველოში უნდა შეუწყოთ ხელი ნიჭიერ ადამიანებს, რომელიც არ გვაკლია საბედნიეროდ. კი. და იმედი მაქვს, გამოსწორდება სიტუაცია ამ ხრივ. ნუ ზოგადადაც
და უფრო მეტად ვისწავლით ერთმანეთის სიყვარულს, სითბოს, დაფასებას და რა სწორე გაგვიხარდება ერთმანეთის წარმატება. ხარისხი და პიარი ერთად ერთდროულად არ კეთდება. თო ხარისხს თუ მივაქცევთ ყურადღებას, მე უკვე ისიც გაფიარდება და ისიც საზოგადოებაში შეიცვლება ეს თავმოკიდებულება. მე ესე ვფიქრობ. მე წარმატებები მინდა გისურვო. გადლობა ძალიან. შემდეგში იმედი მაქვს გიტარა გვექნება. და ახალი სიმღერა გვექნება. Ну, თავისთავად, კი, ახალი სიმღერა, ეს იქნება დუეტი თუ შენი სოლო სიმღერა, გელი, ჩემს გადაცემაში მედი მაქვს იაქტიურებ, თან ძალიან ბევრი ადამიანი გამოეხმაურა შენ სტუმრობას, მართალი ხარ, ნიჭერ ხალხს არაპიარებენ საქართველოსიო. გურან დაგწერს, წარმატებები და მოკითხვა მოსკოვიდან მოგვარეო. მოკითხვა ჩვენგანაც. შემდეგ წარმატებები ბრატო, მოკლედ აი მართლა ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, ძალიან ბევრი პოზიტივი დაფიქსირდა მესიჯების მხრივ ჩვენს ეთერში და სიმღერაც უკვე გაჟღერდა. მადლობა რომ გვესტუმრე. გამიღიმე მალეო, ნინი ბურცვაძე გვწერს, გაიღიმე მიდი. გაიღიმე და მოკლედ ბევრი წარმატებები, მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებები თავისთავად აი ამ ახალ სიმღერაში. ლობა თქვენ მოკითხვა ყველას რომელიც ვინც გიყურებს ექსკლუზივის სახით გაჟღერდება ჩვენს ეთერში და შენ შეგიძლია ახლა სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ დავაპრემიერებდეთ და დავასრულებდეთ ჩვენს გადაცემას მიმართო შენს მსმენელებს გულშემატკივრებს ყველემ ადამიანს ვინც მოგწერა მესიჯები ვინც გიყურებს ვინც უბრალოდ გვისმენს და უყვარს შენი სიმღერები ყველას პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სიყვარულისთვის, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ წლების წინ თავს დავანებებდი ყველაფერს, რო არა ეს ადამიანები, იმიტომ რომ მქონდა რთული პერიოდები. ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის და ვეცდები იმედები არ გაუცხრო. მე ჩემსაც ჩემი პირადი სიამოვნებისთვის დავიწყებ და მე მათი გვერდში დგომის იმედი ყოველთვის მაქვს. მადლობა ხარდაჭერისთვის ყველა მათგანს. მოკითხები და რა ვიცი, მეტი სიყვარული აი ამას გისურვებთ მე. მადლობა, თორღვა იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოვისმინოთ მისი ახალი სიმღერა, მუსიკა, ტექსტი თავად შემსრულებელს ეკუთვნის. თორღვას არანჟირება და სტუდიოში მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა და არანჟირების ავტორი გახლავთ ჩვენი უნიჭერესი ზაზა გოჩიტაშვილი. ჩვენი გადაცემა ამ სიმღერით დასრულდება, რომლის სახელწოდებაც გახლავთ ზამთარს. მოისმინეთ, შეაბაზეთ, შეიყვარეთ.